Ahora yo lo que estaba en Germania, me vino a hacer un video Facebook, se me gusta de pulir un mensaje de cual Santo Jorge Darvista, me daba todo para cada uno de mis chicas, me ocupa de las cacuizieras, მოყვა თავისი გამოცდილების შესახებ სპარში მუშაობიდან გამომდინარე მიღებული და მოყვა ის თუ რაგან უკითხაობა ხდება და როგორი რთული არის საქართველოში ახალგაზრდებისთვის პერსპექტივის მიღწევა ან თუნდაც უბრალოდ ფულის გამომუშავება და რამდენად ბევრი წვალება უწევთ ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით. მეც მინდა ამასთანავე ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე დაგროვებული ისტორია მოყვე, თუ რატო არ ახლა გერმანიაში და არა საქართველოში, თუ რატო მივიდა ეს ვიდეო ჩემ გულთან ახლოს და მინდა მოყვე, თუ როგორ მუშაობდი საქართველოში და რას გამომუშავდი. ნუ ჩაობარე სამედიცინო უნივერსიტეტში მედიცინაზე და სწავლობდი პირველ კურსზე, როდესაც გადაწყვიტე რომ გადაკეთებინა ამავდროულად პრაქტიკა და პრაქტიკა გავიარე პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში, რომელსაც დღემდე ვაფასებდა და დღემდე ერთ-ერთი საუკეთესო გამოცდილება არის ჩემთვის, რომელიც მე მივიღე პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში. ისინი მართლა ყველანაირად გულით გვასწავლენ ეს ყველაფერს, რაც იქ გვასწავლეს და მართლა საჭირო ინფორმაცია, საჭირო ხალხი, ახლო მეგობრები შევიძინე და მართლაც რაც იქ გავაკეთეთ პრაქტიკანტებმა იყო ჩვენთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანესი გამოცდილება. გარდა ამისა იქ ასევე, ნუ მიუხედავად იმისა, რომ ვიყავით რეანიმაციის სტაციონარში პრაქტიკანტები, შეგვეძლო ასევე ქირურგიულ ოპერაციებზე დასწრება ჩვეულებრივად და ესეც ასევე დიდი გამოცდილება იყო. ჩვენ გასწავლიდნენ თუ როგორ კეთდებოდა, რატომ აკეთებდნენ, ანუ არ ვიტყვი უბრალოდ და არ უყურებდი როგორ ჭრიდა და კერავდა ქირურგი პაციენტს, სანამ რამეს გააკეთებდა, გვიყვებოდა, გვიხსნიდა და გვასწავლიდა რატომ, რას და როგორ აკეთებდა და ეს იყო ასევე ძალიან მნიშვნელოვანი დიდი გამოცდილება. ანუ მე პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში მივიღე ძალიან დიდი გამოცდილება, როგორც ქირურგიული, ასევე რეანიმაციული მხრივ. და როდესაც ერთ-ერთმა ჩემმა თანამშრომელმა, ანუ ექთანი იყო ის და როგორც ძალიან ბევრ დანარჩენ მედიცინის მუშაობს, თუნდაც ექთანს არ დამხარეს, ანუ უმცროს ექიმს, მასაც ჰქონდა მეორე სამსახური, რათ თავი ირჩინო, რა თქმა უნდა, და არა იმიტომ, რომ უბრალოდ სიამონ თხამების ყოველ მეორე თხამე თენება, მანამ სანამ წლები არ გავა და როდესღაც სიბერეში პენსიის დროს არ გახდები რა ხირსეული ექიმი და არ შემოგივე ფული. მასაც ჰქონდა ასევე მეორე სამსახური და მან მითხრა, რომ უნდოდათ იმ სამსახურში დამხმარე და მან მითხრა, რომ მე ასე თუ ისე კარგად მუშაობდი, კარგად ავითვის ამ პრაქტიკის დროს რეანიმაციული განყოფილების ის დონე, რა დონეს მჭირდებოდა მე დამხმარედ მუშაობისთვის სხვა კლინიკაში და შეომთავაზა, რომ გადავსულიყავი, მე ამით მოხარულიც ვიყავი, ცოტათი ვიამაყი კიდევაც ჩემი თავით, იმიტომ რომ სხვა პრაქტიკანტებიდან ამომარჩია ამ ბიჭმა მე და გადავედი კიდევაც. პრაქტიკა აღარ გამიგრძელებია, უბრალოდ აღარ ჩავთვალე საჭირო დრო მე მუშავა და თან პრაქტიკა გამელოდა და თან მესწავლა, უბრალოდ გადავედი სხვა კლინიკაში და გავაგრძელე იქ დამხმარედ მუშაობა. გარდა ამისა 6 თვე ვიმუშავე იქ, როდესაც მივხვდი, რომ ეს 250 ლარის საკმარისი არაფერში არ იყო, უბრალოდ არ გეყოფოდა უნივერსიტეტში და სამსახურში სიარულისთვის, მიუხედავად იმისა, რომ მანქანა მყავდა გაზზე და ასე თუ ისე ეკონომიურად უნდა გამოსულიყავი. და ნუ სულ რო გიყოს ამ მგზავრობაში და მიდიმოდეში, მაინც რაღაცა გჭირდება, ახალგაზრდა ხარ, არ გინდა რომ სუსახში იჯდე და მარტო რუტინულად იყოს შენი ცხოვრება დაგეგმილი, ერთი დღე სამსახური, მეორე დღე უნივერსიტეტში, მესამე დღე ძილი, ეს არ მინდოდა და ამდე კიდე გადავწყვიტე კიდე მეორე სამსახური ამეღო, მაგრამ ეს გადაწყვეტილებაც არ იყო უბრალოდ შემთხვევითი. ჩემმა თანამშრომლებმა, რომლებიც არამიანში გავიცანი, არამიანში გადავედი მერვე კლინიკიდან, ჩემმა თანამშრომლებმა შეუმთავაზეს, რომ ექცნათ დამეწყობს ხეთაში მუშაობა, რაზეც ძალიან გამიხარდა. ჯერ ერთი რომ იყო ძალიან დიდი პლიუსი და ჩემთვის პირადად, ჩემთვის წინსვლად მიმაჩნდა, რომ
ერთნად გადავიდოდი. ძალიან გამიხარდა და მადლობელი ვარ დღემდე იმ ხალხის, რომლებაც ეს მომიხერხეს. ასევე მადლობელი ვარ ადამიანისთვის, რომ გამოცდილება დამიგროვეს, გამოცნეს ის ხალხი, რომლებთანაც დღემდე მეგობრობდა, დღემდე მახსოვს ყველა ეს ადამიანი, რომელთანაც ღამები მითენებია და ერთმანეთს ძალიან ახლოდან ვიცნობთ. უბრალოდ სხვა გზა არ არის, რომ გაიცნო ადამიანი ესე ახლოს, როგორც მან ერთმანეთს ვიცნობდით, უძილო, დამახინჯებული, განადგურებული ფიზიკურად, მორალურად და მაინც ერთმანეთს ვიტანთ ასე თუ ისე. შემდეგ, როდესაც მცხეთაში დავიწყე მუშაობა, სამი თვე ვიმუშავე მცხეთაში ერთნად, მაგრამ პრობლემა ის იყო, რომ ხელფასი ირიცხებოდა 4 თვის დავგენათ, ანუ სამი თვე ვიმუშავე და წამოსული რო იყავი ერთი თვის შემდეგ და მერიცხა პირველი ხელფასი. ხო და ასევე იყო არამენშის პირველი სამი თვე მე ხელფასი არ მერიცხებოდა და უბრალოდ ძალიან რთული არის ეს პირველი სამი თვე. ისე იარო და ისე მუშავო, რომ ჯიბეზე ფული საერთოდ არ ქონდეს და ჯერ კიდე შენერთხოვდე ფულს. ასე რომ მოხდა ისე, რომ ცოტა გამირთულდა. თან ყველაზე ცუდი ის არის, რომ ერთ მორიგეობას რო ათენებ და მე უნივერსიტეტში უნდა წახვიდე და ლექციებს დაესწრო და მე კიდე სახლში წავუძინო ან ისწავლო კიდევაც რაღაც და მე მეორე დღეს კიდე კლინიკაში მიდიხარ, გეტენება საგნები. არის პოზიტივი ნახე რაღაცა და ცინიკურად იყო გაკეთებული, რომ მუშაობენ, რომ საგნები შეტანილ საგნები გადაეხადონ და ეგეტენებათ საგნები, რომ რადგან მუშაობენ და ეტენებათ საგნებიო. Ну, კი ცინიკური არის, მაგრამ მარტო ამის გამო არ მუშაობთ ადამიანები და ახალგაზრდები და იმედი მაქვს, რომ უმეტესობა ესე არის, იმის გამო არ მუშაობთ, რომ საგნები შეგვეტანოს. პირველ რიგში მუშაობთ, იმიტომ რომ ყოველას მაქსიმალიზმის გრძნობა გააჩნია თავში, ყოველას უნდა რომ მეც მიაღწიოს, ყოველას უნდა რომ სკოლისას დაამთავრებს უნივერსიტეტში ყავის დასალევად დედას ფულს ათხოვდეს და თუნდაც სიგარეტს თუ ეწევა ვინმე, მიუხედავად იმისა რომ მე არ ვეწევი, თუნდაც სიგარეტს თუ ეწევა ვინმე არ ითხოვდეს რომ დედა 5 ლარი მომეწე დღეს სიგარეტი აღარ მაქვს. მიუხედავად ამის რომ არიან ადამიანები რომელიც 30 წესების კიდე თხოვენ მშობლებს რაღაც ასე თუ ისე დახმარებას სიგარეზე და ქსის ფულზე, მე უბრალოდ ესე არ მინდოდა და დავიწყე მუშაობა ამიდან აქედან გამომდინარე, არ ვთქვი არამიანში გადასვლაზე უარი. შემდეგ მოხდა ისე, რომ ორ კლინიკაში მუშაობა მიჭირდა, მაგრამ ასე თუ ისე ვახერხებდი, მაინც ყველაზე რთული ის იყო, რომ ფული როცა საერთოდ ჯიბეზე არ მქონდა, უბრალოდ მწარდებოდი, არ მქონდა საწვავის ფული, არ მქონდა მარშრუტკის ფული. იყო მომენტები, როცა მანქანი წავსვლა და საწვავი გამიტავებია და ქუჩაში დამიტავებია და სახლში ან პაპუტკის წამოსვლა ეს პაპუტკე ესე თქან და გამიჩერე გამიყოთ. ხაგი წამოსვლა და მე კლინიკაში წავსვლა, ანუ სირთულეები იყო ეგ. რთული ის არის, რომ მთელი ღამე რომ მუშაობ დილის 9 საათამდე და მეორე დილის 9 საათამდე, ხარ უკვე სახიფათო პაციენტისთვის, მაგრამ ამას საქართველოში არავინ არ იაზრებს და არავის არ აინტერესებს, შენ რამდენად სახიფათო ხარ პაციენტისთვის. მთავარია მეორე კაცს ფული არ გადაუხადონ, რომ ღამის მენაც ქონდეს სხვა. და აქ აი აქ გერმანია შეგარი ყოლად მიუღებელი და არამორალური, არაჰუმანური. ისინი არ ზრუნავენ შენზე, რომ შენ ღამე არ გათენა, არამედ ზრუნავენ პაციენტზე, რომ შენ ღამე დათემა, პაციენტთან კონტაქტი არ ქონდეს. შემდეგ მოხდა ისე, რომ იყო ერთი დღე, კონკრეტულ დღეს გავიხსენებ, დღე რა სამი დღე იყო, მაგრამ კონკრეტულ ვითარებად მოვიგონებ. ცხეთაში ვიყავი მორიგე, როდესაც ღამე ამერიკა თანამშრომელმა ერთ-ერთმა და მთხოვა არამენცნა და მთხოვა, რომ თუ შემეძლო მეორე დღეს მისმა გერად მე მორიგება. იმიტომ რომ მისი შვილი იყო ავად და მე ამაზე უბრალოდ უარი ვერ უთხარი, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ შვილები არ ყავს, მის მდგომარეობაში შევედი და როგორ გინდა შვილი დატოვა, როცა ავად არის და შენ სამსახურში წახვიდე, არ უთხარი უარი, თანაც რაიცი როდის დამჭირდებოდა და მეც ალბათ დახმარება როდის გასულ დამჭირდებოდა, მექნებოდა კიდევაც იმის იმედი და იმედი მქონდა, რომ უარს არასდროს რა მეტყოდა. შემდეგ მოხდა ესე, რომ ცხეთიდან წავედი, მეორე დღეს არამიანსში ვიმორიგებ კიდე 24 საათი და ამ 48 საათში მე მეძინა მარტო 2 საათი ცხეთაში, ვინაიდან არ იყო ისეთ დატვირთული გრაფიკი და ჩემი დახმარე 2 საათი დარჩა და მე შევცვალე და ის მიმან დაიძინა 2 საათი. Ну, არამიანსში არ ძნებია იმ ღამეს და მეორე დღეს მომიწია ესე ცხეთაში წასვლა. ანუ მაშინ მორიგეობები მქონდა ჩასმული და მაგით და მომიწია ესე წესით არ უნდა მომწეოდა. წავედი კიდე მცხეთაში და უკარო ბრუნდებოდი, მანქანიდან დავდიოდი, მაშინ უკარო ბრუნდებოდი,
გამითავდა საწვავი, ანუ აქ არ უწუნებ რომ ბენზინი ძვირი არის და გამითავდა, მაშინ ყავდა მანქანა გაზზე. ყველაზე ეკონომიური მანქანა იყო, რაც კი შეიძლებოდა მაშინ ყოლოდა და გამითავდა გაზიც კი გამითავდა და გავაჩერე მანქანა დიდუბეში შემახლობელთან, მეგობართან და სახანდე წავედი მეტროთი. მეტროშიც გატარების ფული არ მქონდა ანგარიშზე და გინდათ ხეპრე მიწოდეთ, გინდათ ვიგინდა რა და გინდათ შეუგნებელი სოფლელი ღორი, რავი რაც გინდათ ის მიწოდეთ, უბრალოდ არ მქონდა ფული და ავდექი და გადავაფრინდი ის ფარიკადს მეტროში, ავდექი და უბრალოდ გადავაფრინდი. და მასაც მოყვა კონტროლერისგან კარგი ლამაზი წყევლა, რომელიც ალბათ წამადგება რამეს იმედი. ხო და გამოყევი ძალიან მეძინებოდა, დიდუბიდან გამოყევი და როდავჯექი ეგრევე დამეძინა და ახმეტელზე დავტრიალე და უკან დიდუბეში რო ჩამოვედი, მზემ გამაღვიძა, თვალებში ჩამიჭუტნა და გამეღვიძა და მეთქი ისევ ახ რას ვაკეთებ მეთქი. მე შემდეგ მატარებელსო დავაჯექი ეცადე რომ არ დამეძინა და მაისთვის ფეხზე დავდექი, მთელი კონცენტრაციით ვიდექი რომ არ ჩამძინებოდა მდგომიერასაც კი და ასე თვითონ როგორღაც ამოვედი დი ახმეტელზე და ჩავიყავი ჯიბეში ხელი და 30 თეთრი მაგ ჯიბეზე და ახმეტელიდან მუხიარ შეასვლა 45 ნომერი მარშრუტკი თხირს 50 თეთრი, მიუხედავად იმისა რომ თავის დროზე 40 თეთრი ღირდა, მაგრამ ეხა 50 თეთრი ღირს ხა ოლიგარქის ფული ხო უნდათ მაგათი. ხო და ნუ რა უნდა ქნა, 30 თეთრი გაქვს, მარშრუტკის ფული არ გაქვს და თავიდან ვიფიქრე რომ ისულიყავი და მეთხოვა მძღოლისთვის რომ იქნება როგორმე გავეყოლებინე, იმიტომ რომ ძალიან დაღლილი ვიყავი და უბრალოდ ვერ ავიდოდი ნონეშვილზე ფეხით ესეთ მდგომარეობაში, იმიტომ რომ აზროვნებაც უკვე მიჭირდა. მივედი მარშრუტკასთან და დამჯდარიყავი და მძღოლმა უკვე ისეთი თვალებით შემომხედა და მომერიდა რომ მეთქვა და თითქოს აი რო ხდება ხოლმე ტელეფონმა და ამერიკავით იმდენ რო გატი. თითქოს ესე მოვიქეცი და ავდექი და წამოვედი, აღარც მითხოვია, მომერიდა კიდევაც, ვერ უთხარი და ავედი ფეხით. დიდი ხანი ვერ დავიძინე სახლში, იმიტომ რომ მანქანა არც თუ ისე ლამაზად ყოლა დიდუბეში გაჩერებული და თან არც უფასო პარკინგზე ყავდა და თან სიტი პარკი, სიტი პარკობდა მაშინ და ვესესხე ჩემდას 10 ლარი. ნუ ვესესხე ცოტა ისეთი ნათქვამია, იმიტომ რომ ჩემდას ჩემთვის მოცემული ფული უკან არასდროს არ გამოურთმევია და ძალიან მეხმარებოდა ყოველთვის. ნუ ყოველ შემთხვევაში 10 ლარი მომცა ჩემმა და წავედი დიდუბეში და წამოვიყვანე მანქანა, რაღაცნაირად მივიყვანე ბენზინგასამართ სადგურზე, ჩავაგორე, ჩავასხი ბენზინი, მიუყვანე სახლში და როცა უნდა დამეძინა, მაშინ დამერიკა ჩემო მეგობარმა, რომელიც წამოსული იყო გერმანიაში და პირველ კურსზე ერთად სწავლობდით, მომიყვა თუ რას შვებოდა, როგორ მუშაობდა, რამდენი საათის მუშაობის ხდება ქონდა, როგორ გამოიმუშავებდა ფულს, რაევალებოდა, შემდეგ რასაპირებდა ეს პროგრამა, რომ მორჩებოდა და შემდეგ და შემდეგ და ჩამიჯდა გულში ეს, უბრალოდ მაშინ ჯერ კიდევ ვერ გადავწყვიტე რომ ესე ბრახტა მოწყდე შენ საყაროს და გადახვიდე რაღაც ემიგრაციაში, წახვიდე, წლები იყო გერმანიაში, ვერ წყვიტავდი მაგას, მაგრამ მაინც ამ ყველაფერს მოყვა კიდე და კიდე შემდეგი ამ დღებიდან გამომდინარე სიმწარეები არამიანსიდან გამომიშვეს, მაგასაც მოყვები რატო გამომიშვეს, ერთ დღესაც რატომღაც გადაწყვიტა თვე დამთავრდა და შემდეგ თვე რო იწყებოდა, რატომღაც უფროსმა ერთთანმა გადაწყვიტა კადრების გამგებ გადაწყვიტა რომ შეეცვალა განრიგი, ისე რომ ჩემთან საერთოდ არ შეუთანხმებია ჩამისვა განრიგში მეორე დღე, ანუ წამედინეთ რომ ეხა ვარ მე სახლში, გონია რომ ხვალ მივიდიო ცხეთაში მოსამორიგეოდ და ღამის 10:00-ზე მირეკავს ერთთან რომ შეხარ ხვალ მორიგე, რა უნდა თქო, მადლობა, რავი არ ვიცი. ნუ ჯერ აუხსენი რომ ვერ გამოვიდოდი ვერანაირად და მცხეთაში ვარ მორიგე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მითხრა რომ რაც გინდა ისქენი როგორმე ვინმე გამოიყვანე შესაძლებელია და გადაურიგე ყველას, ვისთვისაც მიმორიგებია, ვისთვისაც დახმარები ვარ, ვის გამოც ანუ ყველაფერი მოვიმოქმედე იმისთვის ღამის 10:00-ზე რომ მეორე დღეს 9:00-ზე ვიღაცა შემაგვირად კლინიკაში გასულიყო, მაგრამ ამაოდ, იმიტომ რომ ყველა მითხრა მიზეზი და არავის არ ამტყუნებ მაგაში, ყველა მითხრა უარი ამა თუ იმ მიზეზის გამო, მაგაში კიდევ ერთხელ მეორე არავის არ ამტყუნებ, შეიძლება უბრალოდ არ გავმართლოთ, არ გავემართლოთ და მაგდროს არ ეცალათ, არ ქონდათ იმის დრო რომ ემორიგებათ. და ვინაიდან იქიდან გამომდინარე რომ მე ცხეთაში არამიანში ვიყავი დამხმარე და ჩემ გარდა კიდე ორი დამხმარე იყო იმ განყოფილებაში და ბევრჯერ ყოფილა მომენტები როცა ორი დამხმარე ერთად გიმორიგებია იმის გამო რომ ერთ-ერთს არ ეცალა ან ვერ მოვიდა და ასე შემდეგ და თან ცხეთაში ვიყავი ერთადერთი ექთან იმ განყოფილებაში და
რომ ჩემ გარეშე ვერ ჩაივლიდა მორიგეობა, მხოლოდ დამხმარე ვერ გააკეთებდა იმას, რასაც ჩვენ ერთად ვაკეთებდით. არ ვამბობ იმას, რომ ამით თავს არ ვიფასებ, რომ აი მე რო არ ყოფილიყავი. უბრალოდ ესე არის ფაქტი არის, რომ ექთნის გარეშე დამხმარე მარტო ვერ იმუშავებდა. და რატომღაც გადავწყვიტე, ნუ რაღა რატომღაც გადავწყვიტე და ესე უბრალოდ, თუ გინდათ უპასუხისგებლად დამეძახეთ, თუ გინდათ ერთთან რახან მინდო და მოშავა იმიტომ წავედი ის თქვით, მაგრამ ავდექი და წავედი ცხეთაში, გაუხილე კიდევაც ჩემი უფროსი ექთანი, რომ მე არ მოვალხვალ და ბოდიშის მოხდით, მაგრამ მე ხვალ ვერ მოვა. ავდექი და წავედი მცხეთაში, ანუ მცხეთაშიც შემეძლო რომ მეთხოვა ვინმესთვის, რომ შემეცვალეთ ან რაღაცა, მაგრამ არავის არ უსმენ იმ დონეზე, იმიტომ რომ ჯერ კიდევ ვიყავი ახალი და ჯერჯერობით არავისთვის არაფერი სიკეთე არ ქონდა გაკეთებული და ზოგი მხოლოდ სახეზელი სწონდა და არ იცოდა ჩემი სახელი და როგორ გინდა ვეღაცას დაურიგო და უთხრა რომ აი ეს ვარ, იქ რომ დავდივარ ხოლმე და იქნება ჩემ გარეშე დარჩი. მივედი მცხეთაში და ნუ უკვე აშკარა იყო, რომ არა მე ისა საყვედურის მეტი არაფერი არ ვიქნებოდა და ალბათ გამომაგდებდნენ კიდევაც და ცოტა მოწყენილი სახით ვიყავი და გაბრაზებით ვაკეთებდი ჩემ სამუშაოს და ამ დროს შემოვიდა ეე არის ერთ-ერთი ექთანი, რომელსაც დღემდე ვემოგვარები და დღემდე ვაფასებ და ჯერ კიდევ არ ვიცნობდი, 4-ჯერ ან 5-ჯერ მყავდა ნანახი, სახელი არც კი ვიცოდი და არც მაგან არის და ჩემი სახელი, უბრალოდ შემოვიდა და ჩემი დამხმარე ნახა, რაღაც დაელაპარაკა და ჩემმა დამხმარემ მოუყვა ეს პრობლემა, რაც მე მქონდა, რომ არამეცი და მაგდებდნენ იმის გამო, რომ ეხა კი არა იქ უნდა ვიყო, მაგრამ ხა აქ ვარ და იქ რატო არ ვარ და ასე შემდეგ, ან ეს პრობლემა. და ამითხრა, რომ წინა ღამეს იყო მორიგე, ეხა უკვე წასვლას აპირებდა, მაგრამ შეიძლება ჩემაგირად დარჩენილიყო და შემდეგ მე შემეცვალა ან ფულით ჩამესესხები. ამაზე მადლიერების მეტი არაფერი არ გამომეთქვას, მაგრამ უბრალოდ მომერიდა და უთხარი, რომ არა არ დავრჩები არანაირად და შენ ამორიგებები ხარ და რაღაცა და ასე შემდეგ, მაგრამ იმ ბიჭმაც ადილარმა ღმერთმა კარგად დამყოფოს და ძალიან მაგარი ბიჭი არის და ძალიან დიდი მადლობელი ვარ, დღემდე არ დამავიწყდება მაგის სიკეთეები, ეგ მარტო ერთი სიკეთე არ შემოფარგლულა ეგ ბიჭი. ამ ბიჭმა მაინც ფაქტი წინაშე დამაკენა, რომ უნდა წასულიყავ, იმიტომ რომ მითხრა, რომ მაინც დარჩებოდა და მე ვიქნებოდი იქ, თუ არა აზრი არ ქონდა რა. ალბათ და წამოვედი არამიანში და 3 საათ 3 საათ ნახევარს დაგვენებით ჩამოვედი არამიანში, 9 საათზე უნდა ყოფილიყავი, მოვედი პირველ ნახევარზე, მივიყე საყვედურები, ლანძღვა, უპასუხისგებლო ხარ, ასე შემდეგ და მეორე დღეს მივიღე ხელწერილი, რომელიც ხელი მომეწერა, რომ სამსახურიდან უნდა წასულიყავი. და ესეც მოხდა, სამსახურიდან წამოვედი. მართალი რომ გითხრათ, ეს 250 ლარი, რომელსაც მე არამიანში ვიღებ, იყო ჩემთვის ტანჯვა და მეტი არაფერი, იმიტომ რომ არაფერში არ ყოფნის, რა თქმა უნდა, 250 ლარი და არანაირად არ გიჟის იმ სამუშაოდ, რასაც მუშაობ არამიანში, ანუ რეალურ განყოფილებაში, არა კონკრეტულ არამიანში, ნებისმიერ რეალურ განყოფილებაში 24 საათი მუშაობის შედეგად 250 ლარი არის, ალბათ მონასო ხორცი აჭამო საღამოობით და მეტი არაფერი. საერთოდ არაფერი არ არის 150 ლარი და გადავწყვიტე, ნუ რომ წამოვედი, რა თქმა უნდა, მიუხედავად იმისა, რომ ეს ტანჯვა იყო და თითქოს პირიქით მოხარილიც უნდა ყოფილიყავ, რა არამეთან წამოვედი და 4 დღეში ერთხელ ვიქნებოდი აწიმორიგე, რატომღაც გული მაინც დამწყდა, მაინც მეტკინა ეს მომენტი, რომ ერთი წელი ვიმუშავე, მეტკინა ეს მომენტი, რომ ყველას ვეხმარებოდი, ასევე ბევრი მეხმარებოდა. მეწკინა ეს მომენტი, რომ ყოფილა შემთხვევები, როცა უფროს ექთანს ჩემთვის უთხოვია, რომ ექთანი არ ყავდა და დარჩენილიყავი ექთანადაც და დამხმარედაც და მიმუშავია 24 საათი 5 პაციენტთან, როგორც ექთანს და როგორც დამხმარეს, ერთ ადამიანს მიმუშავე ორი პერსონის მაგივრად და მაგაშიც არ უკარგავ შეთანამშრომლებს ამაქს, რომ ისინიც ასევე მეხმარებოდნენ, მიუხედავად იმისა, რომ მათაც თავი ადიპაციენტები ყავდათ, ეს განყოფილებაში ვიყავით და მეხმარებოდნენ. აი ამ ყველაფერს წენ გამომდინარე ძალიან მეტკინა გული და გადავწყვიტე წამოსულიყავი გერმანიაში, უკვე ჭკუაში კი აღარ დამეჯდა, უკვე გადაწყვეტილებად მივიღე, მიუხედავად იმისა, რომ ჩემი ოჯახის წევრები ამაში შემეწინააღმდეგნენ, მითხრე რომ იქა ფიანდაზეც არავინ არ დამიგებს, იქ არავინ არაფერი არ დამეხმარება, იქა წვალება უნდა და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს მართლა ესე არის, უსწავლელად და უშრომლად არაფერი ესე არ მოდის, თუ ლატარიაში არ მოიგე და მე მაგის ღვალი არ მაქვს. წამოვედი გერმანიაში, ვისწავლე ჩემით ისე, რომ რახან ჩემებს არ უდოდა ჩემი აქ გამოშვება, არც კი ვეუბნებოდი, რომ ვსწავლობდი და უკვე როცა უკვე სერტიფიკატი მქონდა და დავანახე, რომ აი ვისწავლე ენა ვიცი და უნდა წავიდე, უკვე მშობელი მშობელი არის და დამიფასა ჩემი შრომა და
თვითონაც მე გვერდში დამიდგნენ ყველანაირად, თუნდაც მგზავრობის, თუნდაც შემდეგ ვიზის და ასე შემდეგ, ფული დამჭირდა თუ რა დამჭირდა და ქედან გამომდინარე ფული რომ მეყვა საუკეთესო მშობლები როგორც შეიძლებოდა მე მყოლოდ. შემდეგ წამოვედი გერმანიაში და ეხა აი ეგ ვიმყოფები გერმანიაში. ყველაზე ცუდი ის არის რომ ყაზბეგელი ბიჭი ვარ და გერმანიაში ვიღოთ და ნოსტალგიის და მონატრების მეტი არაფერი არ მაქვს. მუშაობ ოპერად, რომელიც არაფრის მომცემი პროგრამა არ არის, მხოლოდ ის რომ ენა სწავლობ და შენი კარიერული წესისთვის არაფერი არ გეხმარება, ენა სწავლობ და შემდეგ შენი კარიერული წესვა შენ უნდა მოაწყო ამა თუ იმ სფეროში. ვარ ემიგრაციაში და შემდგება გული რომ საქართველოში არა ვარ, მაგრამ რად მიღირს ეს, ანუ რატო მიფასდება? საქართველოში რო ყოფილიყავი, ახლა კიდევ მე მუშავა ისე ვისე, ანუ ორ სამსახურში ან ერთგან, მაგრამ მაინც მორიგეობით და ბევრი მორიგება უნდა მეყიდა, რომ ასე თუ ისე ჩემი თავი თვითონ თემდე გამეტანა და ასე თუ ისე ახალგაზრდობა შემენარჩუნებინა და შეტენო და საგნები და მე შეტენი საგნებისთვის კიდე მეყიდა მორიგეობები და კიდე მაგ საგნებზე გამევლო და აი ამად მიიღეთ. წამოვედი და ეხა მაქვს აქ ასე თუ ისე შემოსავალი, ვცხოვრობ უფასოდ სახლში, მაჭმევენ, მასმევენ, მასწავლიან ენას და ჩემგან ითხოვენ ბავშვებზე ყურადღების მიქცევას. ეს პროგრამა როდესაც დამთავრდება, ეს ოპერობის პროგრამა, ვაპირებ გავაკეთო აუსბილდუნგი, ენა უკვე მაგამდე უკვე მესვდინება, B1 უკვე მაქვს და B2 მჭირდება აუსბილდუნგისთვის. ვაპირებ რომ გავაკეთო აუსბილდუნგი, საერთო ექთან მუშაობის უფლება აღიღო გერმანიაში და სასაცილო ის არის რომ ექთან დროს ამუშავო გერმანიაში, მიუხედავად საქართველოსა, აქ არის 2000 ევრომდე ანაზღაურება და შემდეგ შემიძლია უნივერსიტეტშიც გავაგრძელო სწავლა, ისე რომ გამოცდები არ დამჭირდეს, იმიტომ რომ აუსბილდუნგი დამთავრებული ვიქნები და ასე თუ ისე ტერმინოლოგია მესვდინება და უნარების ჩაბარებას სამედიცინოზე არავინ არ უთხოვს აქ და არც ქართული ენის და გრამატიკის გამოცდას. ასე მე იმედია ყველაფერი კარგად გამომივა, იმედია მარტო ლაპარაკი არ არის ეს, ასაც მე ვამბობ და მარტო ოცნება არ არის, ვცდილობ რომ მაქსიმალურად ჩემი გეგმა შევასრულო. როდესაც უნივერსიტეტში ჩავარ კიდე უნდა ვისწავლო 5 წელი და შემდეგ ან რეზიდენტურა საქართველოში გავვლი ან აქ რამეს ვიზავ, არ ვიცი, ჯერჯერობით მაგაზე არ მიფიქრია და არ სოპირებ ფიქს, იმიტომ რომ არ მინდა ყველაფერს ეს დაგეგმილა თქონდეს, მინდა რომ ყველაფერი ცხოვრება მოიტანოს იქედა გავდნენ რომ რასაც ვწვალებ დამიფასდეს და არა მარტო წვალება, რამედ ის რომ ჩემს კუთხეს და ჩემს ოჯახს და საყვარელთანაც მოწყვეტილება. მინდა რომ ეს დამიფასდეს. აი დრო დავფიქრდეთ, კარგავ 7 წელს აქ რო ვისწავლო და დავამთავრო მედიცინა ბაკალავრიატი. მე დავანებოთ მაგ 7 წელს თავის 3 წელი რაც საქართველოში ვისწავლე, არავინ არ მეტყვის ხოჩა შე 3 წელი საქართველოში ისწავლე, გერმანიაში სუ ფეხებზე კიდიათ, შე საქართველოში მედიცინას გასდიოდი თუ იქ ატომი დაშალე, რავი, არაინტერესებს. თუ რაკეტებს ამზადებდი, არაინტერესებს შენ რას აკეთებდი საქართველოში, აქ იწევ ყველაფერს ნულიდან. მაგრამ მიუხედავად ამისა ეს ამათ ღირს, მე მიიღირს უბრალოდ და არ ვაპირებ საქართველოში დაბრუნებას მანამ სანამ აქ მე არ დავამთავრებ მედიცინას და მან დრო ჩამოვალ ვიქნები დაფასებული თუ არა და ისევ ჩამოვალ და ვიმუშავებ აქ და მე როცა ფული მექნება მაშინ დაბრუნდები, არ მაინტერესებს, არ ჩამოვალ მანამ საქართველოში და არ გავაგზელებ იმად ვიყო რაც ვიყავი მანამდე. ანუ ამ ვიდეოთი მე მინდა რომ აი ეს წარმოთქვა რომ დღესდღეობითაც ჩემი თანამშრომლები ჯერ კიდევ მუშაობენ იმ 250 ლარზე, ყოველ მეორე დღეს მორიგეები არიან, არ აქვთ პერსპექტივა რომ თავის ოჯახის წევრთან ახლოს იყვნენ თუ არიან ახლოს ძინავთ. და დღესდღეობითაც ეს დიდი პრობლემა საქართველოში დგას, ანუ ამაზე არავინ არ იბერკავს ყურს, არავის არ აინტერესებს შენ იქ რამდენ ტანჯვას გადიხარ და რა დგიღერს ეს და შეიძლება თამამად ვთქვა რომ მე ვარ იძულებით ხა ემიგრაციაში და სხვა გზა უბრალოდ არ მქონდა საქართველოში და მაგით წამოვედი აქ. კიდევ დიდი მადლობა იმ გოგონას რომელმაც ეს ვიდეო ჩაწერა და მეც მოტივი მომცა რომ ჩემი სათქმელი მეთქვა და შემახალისიანა ასე ვთქვათ. უბრალოდ სახელი და გვარი არ ვიცი კიდევ ერთხელ ბოდიში. კიდევ ბოდიში გიხდით რომ ამდენ დრო დაგაკარგინეთ, მაგრამ მეტი არის რომ ეს ასე თუ ისე ეს ვიდეო რაღაცას რაღაცის გულამდე მივა და დიდი მადლობელი ვიქნები თუ გინებით არ გამისტურებთ, იმიტომ რომ არაფერი საგინებელი მე არ მითხოს, უბრალოდ მოყევი ისაც მართლა ხდებით. მადლობა კიდევ ერთხელ და
მედია დავაფასებთ ერთმანეთის შრომას საქართველოში.